ღვინის იმპორტირებისა და ჟურნალისტების ჯგუფი ჩინეთიდან საქართველოს ერთკვირიანი ვიზიტით ეწვია, რომლის ფარგლებში სტუმრები ღვინის მარნებსა და კომპანიებს ქართლში, კახეთში, იმერეთში, გურიასა და სამეგრელოში მოინახულებენ. ღვინის იმპორტიორები ადგილზე დააგემოვნებენ ქართულ ღვინოებს, გაეცნობიან ქართულ ტრადიციული მეთოდით ღვინის დამზადების ტექნოლოგიას, დაესწრებიან რთველის პროცესს და მიიღებენ ინფორმაციას ქართული ვაზის ჯიშის მრავალფეროვნების შესახებ. 13-კაციან ჯგუფს ღვინის ეროვნული სააგენტოს კონტრაქტორი ღვინის მაგისტრი დებრა მეიბურგი ხელმძღვანელობს. ღვინის იმპორტიორები ვიზიტის პირველ დღეს თბილისში შეხვდნენ ღვინის კომპანიების წარმომადგენლებს, სადაც გაცვალეს კონტაქტების სტუმრებმა დააგემოვნეს ქართული ღვინოები. შეხვედრის ფარგლებში გაიმართა საქმიანი მოლაპარაკებები. კომპანიებს მიეცათ შესაძლებლობა გაეკეთებინათ საკუთარი პროდუქციის პრეზენტაცია იმპორტიორებისთვის. ჩინეთი რჩება ქართული ღვინის სტრატეგიული საექსპორტო ბაზარი. 2017 წლის რვათვის მონაცემებით ექსპორტირებულია 5 მილიონზე. 2017 წლის რვათვის მონაცემებით ექსპორტირებულია 5 მილიონზე მეტი ბოთლი, რაც 51%-ით აღემატება გასულ წელს. ამავე პერიოდის მაჩვენებლით, ექსპორტიორი ქვეყნების ხუთეულში ჩინეთი მეორე ადგილს იკავებს. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტი პროფესიონალი ჩამოვიდეს საქართველოში. ეს ჯგუფიც არის პროფესიონალი იმპორტიორების და ზოგადად მწერლების და ცნობილი ხალხისგან შემდგარი ჯგუფი. ანუ ამ ხალხის მიერ დაწერილი შემდეგ სტატია ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ქართული ღვინის ცნობადობისთვის შესაბამის ბაზრებზე. და ჩვენს მარკეტინგულ სტრატეგიაში ეს მნიშვნელოვანი მიმართულება, რაც შეიძლება მეტი პროფესიონალი